Ալիամ, ես 17 օկտոբրիս ღეობა არის, 19-ში მოგეხსენება 17-18 თბილისობა იყო. უკვე შექმნილი დღე არის, მეხუთე დაღინიშნება იმის მერე რაც მუზეუმი შეიქმნა. აი ვიკრიებებით ბედნიერები ვართ კილოცავს უყოლეს. ბატონო, შემდეგი წელი არის ვეფხისტყაოსნი, შოთა რუსთაველის წელი. დაღინიშნება დიდებულად. 850 წლისთავი. ისო უბედური აღარ არის ევთიმე თაყაიშვილი, როცა ის იყო 750 წლისთავი, 1936 წელს. ერთმა აკადემიკოსმა მის არქივში, პარიზში აღმოაჩინა გაზეთზე კურცხალი, იქ ეწერა როგორ ემზადებოდნენ საქართველოში ამ იუბილისთვის, ევთიმე თაყაიშვილი ლევილში ტიროდა ამის გამო. ბატონო, ვეფხისტყაოსთან დაკავშირებული ევთიმე თაყაიშვილი თავიდან ბოლომდე, ისე როგორც ყველაფერთან. აღარ მოგიყვებით, დრო არ მეთავკარგო. აი შემდეგი წელი 17 და 18 არის დედაოლესეს 100 წლისთავი. მის შექმნა ევთიმე თაყაიშვილი. აი ყოველი ახალი წელი, გულაკ ჩვენ ბედნიერების წელი და აი ბედნიერების და გამარჯვების წელი ხოლმე. ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი დედა ეკლესიისთვის არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, ასევე ყველას დიდი მაგალითი იმისა, როგორ უნდა იცხოვროს ქართულმა კაცმა და როგორ უნდა აკეთოს თავის საქმე დიდი მოვლენებისა ამ ქვეყნად. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, ჩვენ გვერდო ღვთისგან ძალიან დიდი ბედნიერება იმისა, რომ ის ყოფილიყავით და სტატუსი ქონოდა თითოეულ ჩვენთანაც. ყოფილიყავით მისი თანასოფლელი, მისი რაიონელი, ასე ვთქვა და მის რეგიონში მოღვაწეობდა, ცხოვრობდა თითოეული ჩვენთანგან. მე მოგესალმებით, როგორც ოზურგეთ შეშვენის და ლიხაურის შეშვენის ყველაზე მთავარი არის როგორც მოვახლოვდი ოზურგეთს. ძალიან ბევრი მილოცები იყო. ყველა გახარებული მილოცავდა ერთმანეთს. ეს საფუძველი იმისი, რომ ექვთიმეობას ჩაეყარა, თვლი რომ მართლაც მომავალი თაობის აღზრდისთვის აუცილებელიც იყო, იმიტომ რომ თითეული სოფელი ექვთიმე ერის ადამიანიც იყო და თითეულმა სოფელმა უნდა წარმოადგინოს რითია მნიშვნელოვანი ის სოფელი ამ მუნიციპალიტეტში. ჩვენ ამ შემთხვევაში ცხამლის ხიდს წარმოადგენთ და ჩვენი სოფელი ცნობილია გიორგი საუკვაძის ფოლკლორით, ჟალომინაძის ფორუმით, ცნობილი არის ჩვენი, რა ვიცი, ის ტრადიციები, რაც არსებობს სოფელში, გურული, ღვეზელი, თავისი ლობიოტი, შესუნებული დეტალი, რა ვიცი, ყველაფერი ის, რაც არსებობს, წარმოადგინეთ ერთად თავი მოუყარეთ და წარდგეთ ამ დღესასწაულზე. ჩიმში